შახმოვანებული აჭა მაღლე ქომის მიერ. Ooh, yes. Congratulations on the promotion. Oh, thank you. Awesome. Was Daryl გოგო, ეს პამპერსის ხარისხები ახალია? No. ამ კი? შენი დედა მოტყა. He was disappointed. წიე ბებერო. აი მე რა საყვარელია? გუგუ გაგა. I was going to tell him I was pregnant. ა მერე ასე მოხდა რა. უ, უნდა მაესწყნას. დუდუები. Right. Almost corporate. გოგო, გუშინ ჩემ ქმართან მაგარი სექსი მქონდა. Guys, გოგო მეც, მაგრამ როგორ აწვალებს ეს ბავშვს? some point. ძუძუები, ძუძუები შენი დედა მოტყა. გოგო ძუძუებს ჩამიყო ხელი. გოგო ეგეთი ძუძუები უყვარს. The one that I'm really worried about. გოგო და არ უშლი ხელის მოკედებას? None at all. დიდი ძუძუები მაქვს და ეტყობა მოსწონს ბავშვს. ვაიმე დედა, გაწიე გოგო, გაწიე ბიჭო იქ ხელი. ვაიმე გაწიე, ეცე ვინმე გაწიე. გადი, გადი ძუძუ შენი დედა მოტყა. Ooh, this one's real gross. რა აღზნებული ეს ბიჭი ბავშვი. Oh, he must have been breastfed. ძუძუები შენი დედა მოტყა. ძუძუ გინდა შვილო? კი, კი, კი. Oh, he should be. ალო შე ეს დედა მოტყნული. წეღან ვაჭამე ეს დედა მოტყნული და შეიძლება მოშივდა ისევ. გოგო, მაგრამ ასე მალ-მალე უნდება ძუძუ? მოჭამე, მოჭამე, მოჭამე მიდი შენი დედა მოტყა. ივანე პატარა რა უზრდელი ხარ? აბა რა. ამდენი ხანი უნდა გელოდო ეს დედა მოტყნული მაჭამე. ბავშვი უნდა ძუძუებიო ისევ. ჭამე ჭამე შენი დედა მოტყან ყუმარ ყუმარ. რით ვერ გაწეხი ვერ ამოგავსე ყუმარ ყუმარ. ნუ ჯერებ კლეო ყუმარ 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 ყუმარ. ა მიკბინა გოგო მიკბინა. ძუძუები ძუძუები აუჩ. მოკლედ მადლობა რომ ბოლომდე დარჩით ჩვენთან და უყურეთ ამ დედის მტყნელ ვიდეოს. მადლობა კიდევ ერთხელ და ნახვამდის შევხვდებით მომავალ გახმოვანებაში. აბა რა.